გასტრილიაც მწვანე კალმით. სადაც აი კალმით დააყენებდნენ, ესროდნენ და გადაყრიდნენ ასე და მე მიაყრიდნენ მიწას. მინდა საბუთი მქონდეს, რომ ნამდვილად ვარ მისი შვილი. If people are shot, there are some bullets. იპოვეს თვია ერთი წალი. ან დნმ აღებულია ყველასგან და დასამარხია რა. ასე. Maybe this will be a film. По-моему, один выстрел, две пули вылетели одна. აი სამგონი გედევან ჩხაიძე, გულ ჩხაიძე ნახე. ეს არის ამბავი ბათუმის მახლობლად, ყოფილი რუსული სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე აღმოჩენილი ასობით ადამიანის სამარხის. ეს ამბავი სავარაუდოდ დიდი ტერორის დროს მე-20 საუკუნის 30-იან წლებში იწყება. სიკვდილ მსჯილებს მაშინ საქართველოს 4 დიდ ქალაქთან, თბილისთან, ქუთაისთან, სოხუმსა და ბათუმთან ახლოს ხვედდნენ. 2017 წელს ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიაში მიდის უცნობი კაცი და სასულიერო პირებს აჭარაში დახვრეტილთა სამარხის ზუსტ ადგილს უთითებს. სწორედ ამ ადამიანის მინიშნებაზე დაყრდნობით, რომლის ვინაობა დღემდე საიდუმლოა, ყოფილი საბჭოთა და შემდეგ რუსული სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე 4 სამარხში 150-მდე ნეშტს პოულობენ, თავის ქალაზე ნატყვიარებით. 19 დარჩა ამოსასვენებელი. როგორც ათითავად იწმინდება ყველა ძვალი და ეს ათითავად ქაღალდის პაკეტებში ასე ვთქვათ და ქაღალდის ვიხუთებში დასვენდება. How about the bullets? Yeah. Any bullets found? I don't know. No bullets. It should be something, inside of the bodies. Because from my experience, if people are shot, there are some bullets inside. Tomek, what do you think about these territories as well? Maybe there's something. Oh, it's usual Soviet, style, just to build something over the grave. Yeah. I ეს ფარი დამუშავებულია უკვე. იტყვის. აი ეს ფარი და აი ეპარქიამ ეს ამბავი მხოლოდ 2019 წელს გაასაჯაროვა. Facebook-ზე გამოქვეყნებულ პოსტს თან ახლდა სავარაუდოდ აჭარაში დახვრეტილი 621 ადამიანის სიაც. მოგვიანებით გაირკვა, რომ ეს სია არასრული იყო. დახვრეტილთა ვინაობის დასადგენად სახელმწიფო კომისიაც შეიქმნა. სამარხების ძიება გაგრძელდა. პროცესში ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი IDFI-ც ჩაერთო. გვეუბნებოდნენ, რომ ეს არის ის ადამიანები, რომლებიც რეპრესირებული იყვნენ 1927-38 წლებში აჭარაში და შემდეგ უამრავი კომენტარი, რომ აი თქვათ ნომერი 325 არის ჩემი ბაბუა, ან ნომერი ესა და ეს არის ჩვენი წინაპარი. ეს ყველაფერი რაღაცნაირად იმის ეჭვს და იმის თქმის საფუძველს იძლეოდა, რომ შეიძლება ეს ყოფილიყო საბჭოთა დროინდელი მასობრივი სამარხი. 2022 წლის თებერვალში იგივე ტერიტორიაზე კიდევ 29 ახალი ნეშტი იპოვეს. ეს რიცხვი ზუსტად დაემთხვა IDFI-ის მიერ არქივში ნაპოვნ რეპრესირებულთა ერთ-ერთ სიას. IDFI-მ გათხრების და იდენტიფიკაციის პროცესში მონაწილეობისთვის პოლონელი არქეოლოგების ჯგუფი მოიწვია. სხვებთან ერთად საბჭოთა დროს აჭარაში 30-მდე პოლონელიც დახვრიტეს. Anton, we need more adhesive tape. Okay. იპოვეს თვია ერთი წალი. დღეს, ხო? At the moment. Am რასაც ამბობდით, რომ თვია არ იყო და რაღაცა გაბატილდა რა იპოვეს თვია. It is also a kind of information. ინფორმაცია არის, რომ ახლა უფრო დიდი ვარაუდია, რომ აქ იყოს დახვრეტილი ვიდრე. It's a very important thing to deal with the past
especially such a brutal and violent past. It's soothing. It helps people, families, and so on. გაგვაინტერესო თქვა ეს 621 ადამიანის სია თავის სახელებით და გვარებით იყო თუ არა სრულყოფილი. ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციაა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივი, სადაც ინახება სრულად ინფორმაცია რეპრესირებულების შესახებ და დავადგინეთ, აღმოაჩინეთ, რომ სინამდვილეში არა 621, არამედ თითქმის ორჯერ მეტი იყო რეპრესირებულების რაოდენობა აჭარაში და 1050 ადამიანის სია ამოვიღეთ, ასე ვთქვათ, და სია გავაკეთეთ. კიდევ 3 ადამიანი არის დაუზუსტებელი, იმ საფუძებიდან არ ჩანს, აჭარაში კი გასამართლა, თუმცა სად მოხდა აღსრულება, ანუ 1050 ან 1053 ადამიანზე არის საუბარი, 1050 დადასტურებულად. ესე იგი 1938 წლის 15 მარტს ამ დღეს ღამის 4 საათს, დილის 4 საათზე სისრულეში მოიყვანეს განსაკუთრებული სამეულის გადაწყვეტილება, დახვრეტა აშრაფიანი, ასატურიანი, ამდღულაძე, აბაშიძე, ალეკპეროვი, ბულეიშვილი, ბატი, ვერეშკო, გოლიაძე, გაგუა, გორდელაძე, გობრინიძე, ერშოვი, ჟულჩენკო, კრომლიდი, ლოპატინი, ხჩიანი, მანჯგალაძე, პოპოვა, მირა, ეს ქალი, რომელიც არის ერთადერთი ამ სიაში, ნიკოლაიშვილი, რუსეიშვილი, ტოლმაჩევი, ტანტოღლი, თოდუა, ხარაიშვილი, ხალვაში, ცეცხლაძე, ცინცაძე, ჩაგანავა და ბოლოს გედევან ჩხაიძე. ჩხაიძე, გედევან, ქიშვარდის ძის სამეულის ხდომის ოქმი, ხელმომწერები, გოგლიძე, შალვა წერეთელი, ილარიონ ტახაძე, მდივანი ყოველთვის იყო მოროზოვი და რასტრილიაც მწვანე კალმით პირდაპირ გამოტანილი განაჩენი. ბრალდებაში უწერია, რომ კონტრრევოლუციური ახალგაზრდული ორგანიზაცია შეიქმნა აჭარაში და საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ აპირებდა ბრძოლას. ასევე იყო ის გაბრაზებული იმით, რომ მისი ძმა ტიტე ჩხაიძე ცირეხნით ადრე დახვრიტეს. ეს არის სწორედ აი ამ ადამიანების გასამართლება ერთ ფურცლამდე იყო, ასე ვთქვათ, დასული. და ხშირად არის სხვადასხვა მოგონებაში, ასევე დოკუმენტურ წყაროებშიც დაფიქსირებული, რომ ხანდახან ეს სხდომა 20 წუთის მანძილზე გრძელდებოდა, 15-20 წუთის მანძილზე და გამოქონდათ სასიკვდილო განაჩენი. რა თქმა უნდა, ეს გასაჩივრებას შემდგომში არ ექვემდებარებოდა, პირდაპირ აღსრულებაზე მიდიოდა რამდენიმე დღეში. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს სამეულის სხდომები ჩატარდა 10 მარტს და 15 მარტს ეს ხალხი დაიხვრიტა. ახლა მივდივართ ქალთან, რომლის ოჯახის წევრიც თავად გამოგვეხმაურა, ვითხრა, რომ ამ სიაში ერთ-ერთი არის მისი ბაბუა და მისი დეიდა, ანუ არის ცხოვრობს თბილისში, არის ჯანმრთელად და მათ აქვს სურვილი, რომ გარკვეული წვლილი შეიტანონ ამ კვლევაძიებაში და ყველაზე დიდი წვლილი რაც შეიძლება რომ მათ შეეტანათ, ეს იყო DNM პროფილის ჩაბარება და DNM პროფილირება, რათა შემდეგ შევადაროთ და დავადგინოთ მართლა ის 29 ადამიანის სამარხია თუ არა. აი ეს მგონი გედევან ჩხაიძე, ჩხაიძე ნახება. ანუ შემოგრჩათ მამისგან ეს ფოტო? ხა ეს ეს ფოტო. მეტი არაფერი. მეტი არაფერი. როგორც ვიცი, მასთან ერთად იყო თავისი ძმა, რაიკომის მდივანი იყო თურმე ის ძმა და ორივე დახვრიტეს. ორივე ძმები დახვრიტეს. მამის დახვრეტის შემდეგ ეს და დეიდამ გაზარდა
ზრდიდა ვიდრე დედას დააკავებდნენ. დედა დააკავეს, როცა მე დავიბადე იმის შემდეგ. და როცა დაბრუნდა დედა, მე უკვე სახლში არ დავხვდი, მამიდებმა გამაშვილეს მე. მამა გედევანჩხაიძე, თვალები და შუბრის ბგევარ მამას. აი ესა დედა. აი ესა ჩემი ძმა, როცა გავიცანი პირველად, სხვადასხვა მამას გავს ამირანი გავდა. აი ესა ჩემი გამზრდელი მამა და მე. აქ ვარ 9 წლის. გულდაწყვეტილი ვიყავ, იმიტომ რომ ჩემ ძმებთან და დასთან რო ვერ გავიზარდე. აი ეგ იყო ჩემთვის ძალიან გულდასაწყვეტი. მაინც და დედასთან ვერ გავიზარდე, მშობელ დედასთან. გვარის დაბრუნებაზე არ ფიქრია? არასოდეს არ მიფიქრე გვარის დაბრუნება. მაგრამ მამის სახეს ხო არ დამიბრუნებდნენ, გვარი მარტო რაც მინდოდა. აი ის ერთი ადამიანის დამთხვევა მოგცემს უკვე ამის 100%-ით თქმის შესაძლებლობას, რომ დიახ, ნამდვილად ეს ადამიანი კალბატონ ლამარას მამა, რომელიც 1938 წლის 15 მარტს დახვრიტეს, ნამდვილად არის ეს ადამიანი აღმოჩენილია და ეს სამარხები არის ამ წლის 100%-ით. გარდა ამისა, ერთ-ერთ ნესტს მაინც დაუბრუნებთ აი ამ სახელს, ერთ-ერთ ისეთ ადამიანს, რომელიც იყო აი ამ დიდი ტერორის მსხვერპლი და ცალკე მეორე მხრივ კალბატონ ლამარას ალბათ ემოცია და სიხარულო თქვათ ის იპოვნის აი დაკარგული მამას, თუნდაც აი ამ ფორმით 85 წლის წინ დახვრეტილ მამას ეს ალბათ ანუზომელია. ბათუმის პოლიგონზე რამდენიმე წლის წინ პირველად ნაპოვნი ნეშტები ამ დრომდე ბათუმის საკათედრო ტაძრის სარდაფში დევს. ძვლებს, რომლებიც დროს გადაურჩა ახლა ნესტიანად გურებს. დაკრძალვა ისევ ჭიანურდება. მუსლიმთა მთავარმა სამმართველომ დაკრძალვამდე ყველა ნეშტის დნმ-ის ანალიზის ჩატარება ითხოვა, რათა საბჭოთა რეპრესიების დროს დახვრეტილი აჭარელი მუსლიმების ვინაობაც დაედგინათ. სადღაც 150-ია განომრილი აქვს და ესე იგი ცუდ მდგომარეობაში არ არის შენახვის სწორი პირობები და ზოგან გონცარიელი. ზოგი 17-ში ამოღებული, ზოგი 19-ში. Вижу, что образцы для ДНК исследования уже взяты. და ან დნმ აღებული აქვს ყველასგან და აი დასამარხია რა, ასე არა. Да, тоже на этом полигоне. На этом полигоне. Все были на этом полигоне эксгумированы. ერთ იქაურო ახალ იმაზე არის 5 ნასროლი იყო, ოღონდ 1 შემავალი იყო, რითაც დახვრიტეს. და 4 იყო რიკოშეტი, ანუ შეიძლება ვიღაც ზევიდან დადგა და просто ესროლა რა, შეიძლება ვიღაც პირადი მტერი იყო ის ტიპი ან რაღაც რა. Ну это такое типичное выходное отверстие в передней части черепа, входное на затылке, да? Это да? Да. Ну, у нас таких примеров мы очень много исследовали в Польше. Мы загадку исследовали больше 1000 останков в Польше, жертв коммунистического режима. სავარაუდოდ მაშინაც მიმართულებით გზა ალბათ სხვანაირი იქნებოდა, მაგრამ მაშინაც ამ მიმართულებით მიყავდათ ეს ხალხი ღია მანქანებით უკვე იმ ადგილას, სადაც დახვრეტდნენ. თიანი აჭარისკენ ანუ ხელვაჩაურის მიმართულებით. და ყველა წასვლა-წამოსვლაზე გეფიქრება მაინც ის ხალხი, რადგანაც გადიოდა, როცა თავის ბოლო გზაზე მიყავდათ. საქართველოში არსებობდა 4 პოლიგონი. მათ შორის ყველაზე დიდი თბილისში და ასევე 3 დიდ ქალაქთან, ქუთაისთან, ბათუმთან და სოხუმთან.
თბილისთან ახლოს გაითხარა ადგილები დამუშავდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერაფერს მიაგნეს კვლევრებმა რამდენიმე წლის წინ. ისევეა საქმე ქუთაისთან მიმართებაშიც არ ყოფილა ჯერ გათხრები, სოხუმი გასაგებია, იქ შეუძლებელია ჯერჯერობით რაიმე მსგავსის გაკეთება და ეს არის პირველი და ერთადერთი ადგილი ჯერჯერობით აღმოჩენილ შორის ბათუმთან ახლოს, ხელვაჩაურისკენ იმ სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე. ხშირად არის ხოლმე რომ ამოდის კირი, იმიტომ რომ ამ მიცვალებულებს კირს აყრიდნენ, რომ სწრაფად გახსნილიყვნენ, ასე ვთქვათ რა. სადაც აი ალბათ დააყენებდნენ, ესროდნენ და გადაყრიდნენ რა, ესე და მერე მიაყრიდნენ მიწას. მონეტები სადაც ამოდის, ყველა არის 30-დან 36 წლამდე დაახლოებით მოჭრილი, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მართლა ეს სამარხებია. ბოლოს ნაპოვნი 29 ნეშტის დნმ-ის ნიმუშები პოლონელმა სასამართლო ანთროპოლოგმა, აგატა თანჰოიზერმა და სამედიცინო ექსპერტმა ლუკაშ შლეშკოვსკიმ აიღეს. თანქრის ნაყრეთი ეს საპონკას რო ეძახენს. Masz jakąś chusteczkę? Mam i zobacz, co trafiłam na sam początek. Это такой... So you're beginning from... 2022, Tak. Taki będzie ten. Tak wygląda. No. Aha. This is probably her. Yeah, Blonde here. blonde hair. Maybe it is Popova. Yeah, იქ Popova არის ქალი ერთადერთი. ქერათმა არის ქალის გავს. No ile? 46. To taki, ale jest erodowana. 46. Итог нашего осмотра – это заключение эксперта. И в этом заключении эксперта мы пишем, да, что это там костные останки, ну, вероятно, мужчины такого возраста, роста такого, какая там ну, причина смерти, если это возможно определить, но это все зависит от того, есть какие-то повреждения на костях или нет. Czasy. 46. Maybe this will be a female. Oh. Yeah. You look here. The sulcus. ჩაღრმავებაა. And here. We don't have this one. Look. It's here. Here. And here we don't have. Masz tabletę? На этом черепе мы нашли два огнестрельных повреждения. Да? Это два входных отверстия. Два входных, да. И здесь на основе есть разрушена кость. Если ты посмотришь, можно сравнить эту часть этого отверстия с этой частью. И здесь находится такой полукруглый дефект. И это часть выходного отверстия огнестрельного ранения. Да, и очень часто, потому что ну, такие случаи очень часто я видел в Польше, да, и очень часто есть так, что пуля выходит через носовую полость, через рот, через глазницу или через лоб, да, как, как в этом случае. Здесь такой
такие очень тонкие. ძალიან მნიშვნელოვანია ამ მხრივ რომ აი ჩაერთოს ვისაც ეს ხელისუფლება და ვისაც ეს შეუძლია კი გასაგებია არის საკმაოდ ძვირი კვლევა ჩვენთანაც ასევე ჩვენ პოლონელებსაც ვკითხეთ თქვა იქ თუ გავაგზავნიდით ანალიზებს და იქაც სადღაც 400 ევროდან ზევით ჩდება ერთი ნეშტის ანალიზი საქართველოში 1700 ლარია თუმცა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გამოიყოს საერთო სახსრები და ეს გაკეთდეს. სწორედ აი ამ ანთროპოლოგებისგან ველოდებით ახლა პასუხებს საბოლოო ერთ წინასწარი შედეგები არის უკვე ამ კვლევის, თუმცა საბოლოო ერთი დიდი დოკუმენტი, რომელსაც გაამზადებენ 29 ადამიანზე, ველოდებით სადღაც ზაფხულის ბოლო, ივლისის ბოლო აიღეს საორიენტაციო და ამ კვლევის დასასრულებლად. თავარი მიზანი ესაა, რომ ეს ყველაფერი არ განმეორდეს არასდროს. მეორე მხრივ სახელები დაუბრუნოს საიმ ხალხს და მუდმივი ხსოვნა, რომ როგორ ექცეოდა სახელმწიფო თავის მოქალაქეებს და რა შეიძლება განმეორდეს თუ თქვათ თუ ისევ ტოტალიტარულ რეჟიმში აღმოჩნდებით. 85 წლის ლამარა ამირანაშვილი მხოლოდ მაშინ გაიგებს არის თუ არა მისი მამაც ბათუმის პოლიგონზე ბოლოს აღმოჩენილ 29 ნეშტს შორის, როცა მის დნმ-ს ამ სიიდან იმ ნეშტების დნმ-ს შეადარებენ, რომელთა ასაკიც ლამარას მამის ასაკს დაემთხვევა. თუ სახელმწიფო ამ კვლევისთვის საჭირო თანხას ვერ გამონახავს, ლამარა ვერ გაიგებს პასუხს მისთვის ყველაზე მთავარ კითხვაზე. ჩემი და უკვე აღარ იყო ცოცხალი, როცა გაიგეს, რომ ძვლები აღმოაჩინესო და რო ეძებდნენ და რამე და აი მაშინ იმოქმედა ნამდვილად. მანამდე კი ხო ვიცოდი და რაღაცა და მე, მაგრამ თითქოს განმეახლდა ეს ყველაფერი და იმდენად განვიცადე, თითქოს ეხლა დახვიდეს. მაინც მინდა საბუთი მქონდეს, რომ ნამდვილად ვარ მისი შვილი.